Every time that I turn around, love by you, but you can't be found. Fly me, baby, fly with me. I'm in love with a bumblebee. Ooh, Slim Boy, you're killing me. But you so sweet to me. Oh, honey, yeah. Հատո դավիցը ձանդիտի խանի ու հատո դախլովիտ սամից գիլդան դրդ չպս շենախուլի եք դղնդի սամից գիլդան մաց չանը խատավի էրում կոնդապի որին ախատավի, մագիս մեր խատավ, թավիդան ուծոդիրով չաբարեպա մինտոտա ակադամիաշի, չեն սավանցը չաբարը սատաց մինտոտա մողխտի, մագիսայի մեորեց գլիս մեր ուկեց հանգուլի ապցրոդա, պակտորատ արձմի ուլի ուբրողթը սատպուրսով սողբերը դիխոմը, դիպոմից այդից գլիս տագույն է բիտավիղ է, ծանիս է, ծտխոմից է, մուշավտի մեորը կուրսիտան դախո� Հուշի դրիթատատ ուպրոս արեկլամը ապշի դա գրապիկուլ զենը ծիգնեպիս խնդայբի դա ացայստի լուստրացի էպի դա դիշի չեմ թուս ծալկով խատավով այդ ձանան բրոժանշի խատավդի թավիդան դիզայնից կոտխիտ այդ պեր ձան գրավիտ էպ զգադավերթ է, մեր ուղղղծ չողղղ խատոց դա, այդ ձան բեղրի սխադասխով այս մովի ատլան, դղեմդի վերվար չամոկալև է բույս աբողո ճամշի իրիալուրը դրամինդա, աստիլ շեմ դարվող խատվան դամինդես է բողո ճամշի ռովակ է Հենում կոնդա արդի ուջեր ուղն դիստ պերսոնը ուրի արդի պիրոլի ումեն գուբերթերինց էտ գաղոք էթե տրաղաց էքսպերիմենտա ուրի ոս պոտոյպսի գեպտա, մեն պոտոյպսի խատավդի աղաց պերսոնաժոպստա, մեն աղաց կարեմոյպս ակցեպի աղաց սակո մոգմետո ակցեպի իղով, այդի որջով մետքին գմանացել ավա, դա բոլո իղով այս տուչըպի սերիերով մինից գաղաք էթե, եկ մկոնդա դիվան շիկաք էթե ուլի չոնի պերսոնան Ինսպրացի մոզիս խողափրիս կան ադամիան եմ սկան գարեմ ոզգան շույլիս կան, աղաց մեկ ուրեպիս կան
გარემოსგან რა, ყველაფერს შეიძლება ხედავ. შეიძლება ეს პერიოდები მქონდეს ხოლმე, რომ საერთოდ ვერაფერი ვერ გავაკეთე, ანუ ვერც დავხატო, ვერც ვიმუშაო, ვერც ვერაფერი, ანუ ხელი ვერ მოკიდო ვერაფერს, მაგრამ არის ხოლმე პერიოდები, რომ რაღაცა შემომიტევს და ყველაფერი ერთად მინდა რომ ვაკეთო და ყველაფერს თავფლოკი რაღაც მივახტები და რაღაცებს ბევრს ერთად გავაკეთებ ხოლმე, გროვდება. ესე გამოდის. ეხა ეს ძველი პერიოდი რაღაცა ცოტა ხატვას მოუკერლი, იმიტომ რაღაც ცოტა სხვა რაღაცებში ვარ, რაღაც ინტერესი სხვა რაღაცებში. საბოლოო ჯამში ხვდები, რომ ხატვისგან ვერ გადავხვევ ვერასდროს, იმიტომ რომ ჩემი არის თავიდან ბოლომდე ჩემი რა. საქართველოში street art-ი რაღაცა მაინც კრიზის მდგომარეობაში, იმიტომ რომ რეალურად ხულიგნობა, ანუ ფაქტობრივად ხულიგნობა არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ისეთი ადგილებიც არის, სადაც შეიძლება თავისუფლად მიხვედრა დახატო, რომ ვინ არ დაგიშალოს. შეიძლება რაღაცა უარყოფითი დამოკიდებულება მაინც იყოს, რაღაცა კედელს აფუჭებ, რაღაც მოაკეთებ, მაგრამ საბოლოო ჯამში ბოლოს რო ნახავენ, მე რა გამოდის რაც ხატო, იმის მიხედვით მე ვარ ამაკარი რაღაცა, რაც მოსწონთ ხოლმე. ესეთი მასიური რაღაცა პროექტი რო იყოს, რო აი როგორც სხვა ქვეყნებში, ევროპაში ხდება, რომ მთლიანი კორპუსების მოხატვა, რაღაცა ფასადების გალამაზება, ეგეთი კულტურა რო ჩამოყალიბდეთ საქართველოში, მე მგონი ძალიან კარგი იქნებოდა. გადაგა დაი მარტო ხატვით რო არ ვხატავ, კიდეს რაღაც სუვენირებსაც ვაკეთებ ხოლმე, სამკაულებსაც ვაკეთებ, რაღაც კერა, ან ძალიან სხვადასხვა სივრცეში რაღაც ძალიან ბევრ რაღაცებს ვაკეთებ ხოლმე. საბოლოო მიზანი ყოველ შემთხვევაში ეხლა მინდა რომ რაღაც ჩემი სახელოსნო მქონდეს, სადაც აი ძალიან ბევრი მასალები მექნება, ყველანაირი ერთ დღეს დავხატავ, მეორე დღეს რაღაცებს გამოვჭრი, რაღაცებს გავაკეთებ და ასე შემდეგ რა, მინდა რომ მე საბოლოოდ ჩემი პატარა თუნდაც მაღაზია იყოს, სადაც ჩემი ხელნაკეთი რაღაცები იქნება, ნახატებიც, სამკაულებიც, სუვენირებიც, თუნდაც ტანსაცმელიც, ან ასე შემდეგ.